ქოძბანდა სისხლს ფსამს საფრანგეთის პარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუციის შედეგად, სადაც ის მთავრობას მოუწოდებს, რომ დაასანქციონონ ბორია ივანაშვილი, საფრანგეთის მოქალაქე. გამოვარდა მდინარაძე და გახკივის, რომ ეს ფარატინა ქალდი არისო. ფარატინა ვიცით ერთი რა ვიცი მე, გენერალ-მაიორი თუ რა ხარ, ლეიტენანტი მამუკა მდინარაძე, რომელიც მოასრიალეს სუსის შეფობიდან და ის რა ქვია, უპორტფელო მინისტრი გახდა, თავის სამინისტროს უარა აქვს. წარე დღეები გელით ქოცებო ბორიას, თავისი საფრანგეთის მოქალაქე ბორიას, საფრანგეთი ასანქცირებს. და ამას ვერსად ვერ გაიქცევით, სადაც არ უნდა იწიოკოთ და სადაც არ უნდა გახკიოდეთ, რომ ეს არაფერი არ არის. თუ არაფერია გაჩერდი ფეხს და იქიდე. მაგრამ რო არის, იმიტომაც ხართ, რა ქვია, შავ დღეში და აღარ იცით რა ქნა, როგორ ასიამოვნოთ საკუთარ ბატონს, რომელსაც უკვე აღარაფერი არ უშველის, იმიტომ რომ თავის ისევე საფრანგეთი ასანქცირებს ფინანსურად. მისი ქონება დაყადაღდება და დაკარგავს იმ სასახლეებს და მთელ ამბებს პარიზულ ამბებში.